ეს მოწოდება არის საფუძველს მოკლებული. ჩვენ დღეს ხედავთ, თქვენ წესრებოდი საკომიტეტო განხილვებს, რეალურად კითხვები პრაქტიკულად აღარ არის დარჩენილი პროექტთან დაკავშირებით, არის გადაღეჭილი კონსტიტუციური კანონი, ისე არის მომზადებული პრაქტიკულად ახალი დოკუმენტი, თითეული მუხლი არის ზედმიწევნით გავლილი, სამი რაუნდი ჩავატარეთ ჩვენ შეხვედრების კომისიებში, სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში, ვატარებთ საკომიტეტო განხილვებს და ამას დაემატება პლენარული განხილვები. ამაზე მეტად ფიზიკურად ვერ განიხილავ კონსტიტუციური გადასინჯვის, საკონსტიტუციის გადასინჯვის პროექტს. აქედან გამომდინარე, როცა მოგვიწოდებენ რაღაცისკენ, ეს მოწოდება უნდა იყოს დასაბუთებული. დასაბუთებული ეს მოწოდება არ არის.